საქართველოში ვიზიტით ყოფმა მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონმა გარგარი კასპაროვმა დღეს ვერის ბაღში მდებარე თბილისის ჭადრაკის სასახლეში ახალგაზრდა ქართულ მოჭადრაკეებთან ერთობლივი თამაშის სეანსები გამართა. საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტმა გია გიორგაძემ კი კასპაროვს ჭადრაკის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის საქართველოს უმაღლესი საჭადრაკო ჯილდო გადასცა. Არი გარი კასპაროვის ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში და ჩვენთვის ძალიან სასახაროა რომ გადაწყვიტა ერთი დღე მოჭადრაკეებისათვის დაეთმო. თავიდან კარგად დავიწყე თამაში, მაგრამ შემდეგ გასვლაში მაჯობა, აი არ მოვწე საშუალება რომ ფიგურები განვითარდნენ, მე თამაშა ნორმალურად დავაგე თავიდან დებიუტში. Важно, что много детей. Არის ტრადიცია, რომელიც საბედნიეროდ არ იკარგება. საქართველოს მსოფლიო საჭადრაკო რუკაზე კვლავ მნიშვნელოვანი ქვეყანაა. რამდენიმე საინტერესო პარტია გამოვიდა ბავშვებს გასახსენებელი ბევრი დარჩებათ.